ჩვენ გვინდა გამოეხმაუროთ ხუდონხესის მშენებლობასთან დაკავშირებულ საკითხს, ასევე ჰესების მშენებლობის კამპანიის, ჰესომანიის პირდაპირ თქვათ, გაგრძელებას ახალი ხელისუფლების მიერ. ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია, რომ ახალი ხელისუფლება, მიუხედავად საარჩევნო დაპირებებისა, გეგმავს დიდი ჰესების მშენებლობას, ასევე საუბრობს იმაზე, რომ რაც მეტი ჰესი აშენდება საქართველოში, მით უკეთესია. ეს არის ტყუილი და ძალიან სამწუხაროა, მაგრამ უნდა თქვათ, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი, საქართველოს პრემიერი, არღვევს, არათუ არასრულებს, არამედ არღვევს საარჩევნო პირობას, რომელიც მას დადებული ჰქონდა ოფიციალურად, როგორც კოალიციის ლიდერს, საარჩევნო პროგრამის თანახმად. აი ამ დოკუმენტში ნათლად წერია, რომ ხელისუფლების მოსვლის შემთხვევაში არათუ დიდი ჰესების მშენებლობა, არამედ მათი აგრძელვა უნდა მომხდარიყო ატომურ სადგურებთან ერთად. ამის საწინააღმდეგოდ იქცევა დღეს ბიძინა ივანიშვილი და მისი მთავრობა. ჩვენ თვლით, რომ რა თქმა უნდა, რეალურად არაფერი შეცვლა, საარჩევნო დაპირება უნდა შესრულდეს და ამასთანავე კიდევ ერთხელ გვინდა შეგახსენოთ, თუ რა ტრაგიკულ პირდაპირ თქვა შედეგებთან შეიძლება იყოს დაკავშირებული ხუდონხესის მშენებლობა. საუბარია კლიმატის გლობალურ ცვლილებებზე და არა მხოლოდ დასაწყებლად განწირულ სოფლებზე, ეკლესიებზე და სხვა კულტურულ და რელიგიურ ძეგლებზე. საქმე იმაშია, რომ შეგებულად ხდება ნიველირება ამ საკითხისა მხოლოდ მხოლოდ რამოდენიმე სოფლის პრობლემამდე, თუმცა ესეც თავისთავად მიუღებელია, მაშინ როცა მთავარი პრობლემაა დაკავშირებული დიდი ხესების მშენებლობასთან, არის კლიმატის ცვლილება, რომელიც არის გარდუვალი, ეს მეცნიერულად დამტკიცებული ფაქტია, და კლიმატის ცვლილების გავლენა ვრცელდება მრავალჯერ დიდ ტერიტორიაზე და არა მხოლოდ იმ სოფლებზე, რომელიც წყლის ქვეშ აღმოჩნდება. საუბარია მთელ სვანეთზე და არა მარტო, არამედ მიმდებარე რეგიონებზეც. კლიმატის ცვლილების შედეგად უარყოფითი ზეგავლენის ქვეშ აღმოჩნდება ადამიანის ჯანმრთელობა პირდაპირი ზეგავლენის შედეგად ადაპტირებული გარემოს ცვლილების გამო და ასევე განადგურებისთვის გაიწირება უნიკალური ბუნებრივი და კულტურული მემკვიდრეობა სვანეთისა, რომელიც აღიარებულია მსოფლიო დონეზე. ეს არის ხოლმე ჩვენი ეროვნული საგანძური, იგივე იუნესკოს ნუსხაში საქართველოდან დღეის მდგომარეობით მხოლოდ სამი ძეგლია შეყვანილი, მათ შორის არის ზემო სვანეთის ძეგლები, რომელსაც პირდაპირ დარტყმა მიადგება და მრავალი მათგანი განადგურების საფრთხის ქვეშ აღმოჩნდება იმ შემთხვევაში, თუ დიდი ჰესი აშენდება ამ ტერიტორიაზე. და ამასთანავე ბუნებრივი მემკვიდრეობის ხელთუქმნელი ტყის ეკოსისტემების ბედი არანაკლებ მნიშვნელოვანია, ვინაიდან ისინიც არის მსოფლიო ბიომრავალფეროვნების განუყოფელი ნაწილი, ისე როგორც საქართველო და კავკასია მთლიანობაში. ამასთანავე მინდა ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ არანაირი გარდაუვალი აუცილებლობა დიდი ჰესების მშენებლობისა საქართველოს არ გააჩნია. დღეის მდგომარეობით სამწუხაროდ არც ეკონომიკური განვითარების გეგმა გააჩნია საქართველოს მოქმედ ხელისუფლებას, არც შესაბამისად ენერგეტიკული საჭიროებების და ენერგეტიკის სექტორის განვითარებისა. აქედან გამომდინარე, რაიმე სახელმწიფო მნიშვნელობაზე, რაიმე სახელმწიფო საჭიროებაზე საუბარი ზედმეტია, იმიტომ რომ უბრალოდ ეს დოკუმენტები არ მომზადებია დღემდე მთავრობას, ეს ძალიან ცუდია, ამიტომ რაც დათვლილი არ არის, მის დაკმაყოფილებაზე საუბარი არ შეიძლება. ამასთანავე მნიშვნელოვანია ეს გარემოება, რომ არსებობს მრავალი სხვა გზა სხვებს შეწირვის გარეშე, კულტურული მემკვიდრეობის, ბუნებრივი მემკვიდრეობის, ადამიანების სხვებს შეწირვის გარეშე, ელექტროენერგიის გენერაციის, მისი წარმოების გაზრდისა. ეს არის საქმეზე არსებული დღეისთვის ფუნქციონირებადი ჰესების რეაბილიტაცია, რაც იძლევა დაახლოებით 1.5-ჯერ მეტ ელექტროენერგიას, ვიდრე ხუდონხესი, და არ საჭიროებს დატბორვას ეკლესიების, სოფლების და არ საჭიროებს ზემო სვანეთის ძეგლებისა და ბუნების გაწირვას განადგურებისათვის და ადამიანების სიცოცხლის საფრთხის ქვეშ დაყენებას და მათი ჯანმრთელობის განადგურებას. ეს არის სხვა მიმართულებები, მათ შორის მიკროხესების და ინდივიდუალური მოხმარების ელექტროსისტემების სახელმწიფო მხარდაჭერა, რის თაობაზეც ასევე არის საუბარი ამ დოკუმენტში, ისევე როგორც მცირე ჰესების მშენებლობა, რომელთა გარკვეული რაოდენობა მისაღები შეიძლება იყოს, თუ კი იქნება დადასტურებული შიდა მოხმარებისათვის ელექტროგენერაციის საჭიროება. მაგრამ ხაზს უსვამ, ამგვარი ოფიციალური დადასტურებული საჭიროებები საქმეზე არ არსებობს, იმიტომ რომ არავის დაუთვლია, არავის განუცხადებია ოფიციალურად საქართველოს მთავრობის მხრიდან, ისიც კი თუ საით ვითარდება საქართველოს ეკონომიკას. ეკონომიკის სხვადასხვა დარგს სხვადასხვა საჭიროებები ჭირდება ელექტროენერგიისათვის და რეალურად პირდაპირ თქვათ, თურქეთში იაფი ელექტროენერგიის ექსპორტირებისათვის წირავენ ჩვენს კულტურულ მემკვიდრეობას, ბუნებას, ადამიანებს, ანუ სამშობლოს, რომლისთვისაც იბრძოდნენ საქართველოს სხვადასხვა კუთხის შვილები, მათ შორის სვანები. და მე მინდა თქვა ერთი რამ: საქართველო ერთი პირის თეატრი, ერთი ადამიანის თეატრი, ერთი მსახიობის თეატრი არ არის და ყველას მოუწოდებ, ვისაც გული შეტკივა საკუთარ ქვეყანაზე, მათ შორის მის ულამაზეს კუთხეზე სვანეთზე, და აქ მარტო სვანეთზე არ არის საუბარი, იმიტომ რომ სხვა კუთხეებშიც იგეგმება იგივე, ყველა 19 სექტემბერს 12 საათზე მოვიდეს თავისუფლების მოედანზე ქორთიად მერიოთთან, სადაც იქნება ფორმალობად უკვე გადაქცეული განხილვა გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიშისა ხუდონხესთან დაკავშირებით. და რატომ ფორმალურად? ბიძინა ივანიშვილისა და საქართველოს მთავრობის მხრიდან გუშინდელი
ძალიან მიუღებელი შინაარსისა და ფორმის განცხადება იყო არამხოლოდ საარჩევნო პირობის დარღვევა, რაც არის ამომრჩეველის მოტყუება და მეტი არაფერი. ამასთანავე ეს გახლდა ზეწოლა საზოგადოებაზე და მოქმედი ხელისუფლების ორგანოებზე, მათ შორის გარემოსდაცვის სამინისტროზე, ვინაიდან განხილვა ჯერ არ ჩატარებულა და ბატონი ბიძინა ივანიშვილი, საქართველოს ენერგეტიკის მინისტრი კახი კალაძე და სხვები საუბრობენ იმაზე, რომ ეს ესია, ესი აუცილებლად უნდა აშენდეს და ყველა თითქოს და უნდა შეხვდეს ამას შვიდად. ჩვენ ვერ შეხვდებით შვიდად ჩვენი ქვეყნის დატბორვას, დარწმუნებული ვარ, ის 70 ოჯახის და მეტიც ვერ შეხვდება შვიდად, ვინც სვანში ხაზზე დაიფიცა, რომ ბოლომდე იბრძოლებდა საკუთარი სოფლებისთვის და საკუთარი ქვეყნის და კუთხისათვის და დარწმუნებული ვარ ასეთი ადამიანი ბევრი ამოშტება ჩვენ შორის. ამაჩი გამომთხლებელი აქცია იქნება 12 საათზე ქორთიად მერიოდთან ყველა იმ ადამიანს ხოლმე მოვიდეს ვინც საკუთარ სამშობლოს და სვანეთს ამჯობინებს იაფ ელექტროენერგიას იმიტომ რომ ამგვარი მიდგომით მაშინ შეიძლება სვეტი ცხოველი ქვაქვა დავშალოთ და გავყიდოთ როგორც სამშენებლო მასალა აი ასეთი მიდგომაა როცა საუბარია რაც შეიძლება მეტი ხესი უნდა აშენდეს უსაზღვრო რაოდენობის ხესი უნდა აშენდეს იმიტომ რომ თურმე ელექტროენერგია გასაყიდია უცხოეთში თურმე ინვესტიციები შიმშილია საქართველოში როგორც ჩანს და ეს ერთ-ერთი მიზეზია თურმე შეიძლება კორუფციული ინტერესებიც იყოს სახეზე და არავინც ის ბოლომდე კახი კალაძე მართლა გაასკვისა თუ არა საკუთარი აქტივები ხესების სამშენებლო კომპანიებში და კიდევ ვის რა ინტერესები გააჩნია ამ სფეროში დღევანდელი ხელისუფლებიდან და ეს კიდევ გასარკვევია იმიტომ რომ სხვა ახსნა თუ არა კორუფციული ინტერესი თუ არა პოლიტიკური ინტერესი და გარიგება საკუთარი სკამების შენარჩუნებისათვის თუ არა იგივე სხვა პირადი გამოჩენის პოლიტიკური თუ ფინანსური გამოჩენის ბიზნეს მოქმედება მე ვერ მოუძებნე იმას თუ რატომ შეიძლება ასე უტიფრად თავზე დაგოხიონ ჩვენ ამომრჩევლებს და მე როგორც ავტორს ამ პროგრამისა ეს დოკუმენტი სადაც გვპირდებოდნენ დიდი ხესების შენებლობის აგზავნოსა დღეს მათ აუცილებლობაზე საუბრობენ თან მუქარის ტონით და მუქარას არავისგან არავითან არცეთ ხელისუფლებისგან არ აგვიტანია ჩვენ სამშობლოს დაცვის ვერამი შეგვიშლის ხალს 19-ში 12 საათზე თავისუფლების მოედანზე ველი ყველა იმ ადამიანს ვისაც არ ეშინია არცეთ ხელისუფლების და საკუთარი ქვეყნის ფსკერზე გაშვების წინააღმდე გამოვა საქართველოსში ამ ელექტროენერგიის გენერაციის შედეგად მინდა ხაზი გაუსვა არა უმეტეს 5%-ისა დაახლოებით 5%-ით რჩება და ესეც არანაირ აუცილებლობას არ წარმოადგენს ვინაიდან არც ტარიფები მცირდება დასაქმება იქნება მოკლევადიანი და ძალიან მცირე რაოდენობის ადამიანების რეალურად თურქეთში გასაყიდად ტბორავენ ჩვენს ეკლესიებს, ჩვენ სამშობლოს, ჩვენ ტყეებს და ჩვენ მომავალს და აწყოში არსებულ თაობებს გვართმევენ უსაფრთხო გარემოში და საკუთარ სამშობლოში ცხოვრების საშუალებას და ამით ზიანს აყენებენ არამარტო საქართველოს მოსახლეობას, არამედ კაცობრიობასაც. ეს არის არა ლიტონის სიტყვები, არამედ თუნდაც UNESCO-ს მიერ აღიარებული ოფიციალური ფაქტი, რომელიც ამბობს, რომ საქართველოში სამძეგს არის დღის მდგომარეობით ზოგად საკაცობრიო ღირებულება და ძალიან არ მინდა რომ დღევანდელი ხელისუფლება და ბატონი ბიძინა ივანიშვილი ბოლომდე დაემსგავსოს მიხეილ სააკაშვილს, რომელიც იქცეოდა როგორც ურჯულო თალიბი. თალიბი მახსენე იმიტომ რომ თალიბებმა ააფეთქეს ყველა მისით კარგად ბუდას ძეგლები, სხვა რელიგიის წარმომადგენლების ასე თქვა ძეგლები და დღეს ჩვენი დღევანდელი ხელისუფლება საუბრობს იმაზე რომ ეკლესიების დატბორვა და დანარჩენი ნაწილის კულტურული მემკვიდრეობის განადგურების საფრთხის წინაშე დაყენება იმიტომ რომ ეკონომიკა გამვითარდეს და რაღაც გარკვეული გადასახადები შემოვიდეს თურქეთში ელექტროენერგიის გაყიდვის ხარჯზე ეს მისაღები ყოფილა ეს არ არის მისაღები ეს არ არის ეკონომიკის შენებლობა ეს არის მაღალი ალბათობით მხოლოდ კორუფციული და პოლიტიკური ინტერესით ნაკარნახევი ძალიან მცდარი და მიუღებელი ნაბიჯი ფიქრობ და იმედი მაქვს რომ საქართველოს მოსახლეობა არც ინვესტიციის ხარჯზე გაცემულ კომპენსაციებს დაკაბულდება და ამაზე არ გაყიდის სამშობლოს და არც იმით მოტყუდება რომ საქართველოსთვის აუცილებლობა არსებობს რაიმე ტიპის ამგვარი გამანგრეველი შედეგების მომტანი დიდი ხესებისა. დიდი ხესების აკრძალვაზე აქვს საუბარი, მცირე ხესებზე ორი სიტყვით ვიტყვი აუცილებლად. ზოგადად მცირე ხესები თავისთავად რა თქმა უნდა მისაღები ფორმაა ელექტროენერგიის გენერაციისა, მაგრამ ამ შემთხვევაში საუბარი არის იმაზე რომ გადახედვა აქ იყო პროგრამაში ჩადებული ამ პროექტებისა, ვინაიდან მცირე ხესებსაც პასებლური არარაციონალური მიდგომის გზით აშენებდნენ საქართველოში სააკაშვილის პერიოდში. იგივე კადრებით, იგივე მიდგომებით აგზელებს ახალი ხელისუფლებას. არცერთი პროექტი არ გადახედულა მიუხედავად იმისა, რომ აი ამ პროგრამაში ამაზე საუბარი იყო. გადახედვა გულისხმობს წყლის მოხმარების შემცირებას და აქ სასაცილო და ასაგდებად საუბარი ნამდვილად არასწორი არ ბილათო თქვა და მიუღებელია, იმიტომ რომ წყლის მომატება დაკლებაზე არ არის საუბარი. საუბარია ძეგლის განადგურებაზე, როცა ღვთის ხეობას ეხება საქმე და ბუნების ძეგლი ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, თუ კი ვინმეს ეს არ ესმის. და ბუნების ძეგლს რომ სტატუსი ჩამოართვეს, ეს ჯერ კიდევ შევარდანძის ხელისუფლების დროს მიღებული საკანონმდებლო მახინჯიცვლილების ბრალია, რომელიც არათუ არ გამოსარებულა შემდგომი ხელისუფლების პერიოდში, არამედ ამით სარგებლობენ და ღვთის ხეობას რომ სტატუსი აქვს სარწმუნოებრივი დღეის მდგომარეობით იურიდიული როგორც ძელს ამაზია საუბარი. სტატუსს უნდა აღდგეს მასთან მიმართებაში და ის დაცული უნდა იყოს ყოველგვარი ხალხოფისაგან, იმიტომ რომ ძეგლზე ჰესის ადგილი ნამდვილად არ არის, ისე როგორც მაგალითად ნარიყალაზე საბურავების ქარხნესა. რა შეეხება სხვა მცირე ხესებს, როგორც უკვე ვთქვით, ამ შემთხვევაში გადახედვაზე უნდა იყოს საუბარი და იგივე თერგი, რომელიც საქართველოს ერთ-ერთი სიმბოლოა და ფიქრობ ყველასთვის ძვირფასი და ახლობელია მის სულთან სიტყვები თერგი ღვის თერგი ბის
თერგი ღრიალებს, ხომ? ცოტა ხანში რომ შემოდგომიდან აღარ იდმენს, არ იღრიალებს და იქნება ნაკადული, ეს სერიოზული ტკივილი უნდა იყოს ყველა მეტნაკლებად საღად მოაზროვნე ადამიანისათვის. და ამიტომ ასეთ შემთხვევებში, როცა დითხესებზე არ არის საუბარი, გადახედვა წყლის მოხმარების შემცირებას უნდა გულისხმობდეს, რომ მდინარე არ გააქრონ, არ დაამახინჯონ და არ დაუკარგონ ის ლანდშაფტური თუ მატერიალური თუ მორალური ღირებულებები, რომელიც მას გააჩნია და რაც ქმნის ერს როგორც ასეთს და მის იდენტობასთან პირდაპირ კავშირშია. Полос კიდევ ერთხელ მინდა ყველა ადამიანს უთხრა, ვისაც გიყვართ სვანეთი, ვისაც გიყვართ საქართველო, ვისაც გიყვართ ბუნება, ჩვენი ძეგლები, ჩვენი ეკლესიები და ვისაც არ გემეტებათ ისინი თურქეთში ელექტროენერგიის გასაყიდად, მობზანდით 19-ში 11 საათზე ქორთიათ მერიოთში განხილვაზე თქვენი აზრი დააფიქსირეთ, ხოლო 12 საათზე იქვე ამ სასტუმროსთან, ეს თავისუფლების მოედანზე მდებარეობს, აქცია გამაფრთხილებელი გავმართოთ, რადგან ეს ჩვენი სამშობლოა და მისი ბედი ყველა მერთან უნდა გადაწყვიტოთ და არა სხვა ადამიანმა, რაც აუდა დაგმასყოსილი იყოს იგი. ბიძინა აივანიშვილს დიდი მადლობა მიხეილ სააკაშვილის რეჟიმის შეცვლისათვის, მაგრამ ეს არ აძლევს მას უფლებას ჩვენი სამშობლო წალხვეშ გაუშვას, როგორც ამას აკეთებდა იგივე ეს ადამიანი და ჩვენ ინტერესზე ჩვენ სამშობლოს ბოლომდე დავიცავთ მიუხედავად გვარების სულებისა. სამწუხაროდ მიდგომები არ იცვლება და ამომრჩევლებს კვლავ გატყუებენ როგორც წინამორბედი ხელისუფლების დროს და ამასთანავე წირავენ ჩვენს ქვეყანას მის იმას რაღაცას ის რაღაცის შედგება ადამიანებს კულტურული მემკვიდრეობას და ბუნებრივი მემკვიდრეობას რომელსაც დაფასებს მთელი მსოფლიო და ჩვენ ვერანაირი ელექტროენერგიით ვერ მივიღებთ იმის მიასესაც კი რითაც ვართ გამორჩეული და განსაკუთრებული შვეიცარიასთან ნორვეგიასთან ფინეთთან პოლონეთთან და სხვა ქვეყნებთან შედარება არ ადეკვატურია არ ვიცი რას დავაბრალო რატომ და როდის იყო გულწრფელი ბატონი ბიძინა ივანიშვილი როცა ამ პროგრამას აწერდა ხელს მაშინ თუ ეხლა იმიტომ რომ მაგუში განაცხადა რომ თურმე პოლიტიკოსები და მე მარტო პოლიტიკოსი არა ვარ ეკოლოგიის მაგისტრი ვარ ალბათ ბევრს მოეხსენება და ამ პროგრამის ავტორი ვარ რომელიც მათი თხოვნით უსასყიდლოდ დავწერე ვიყავით დაკავებული ამ თემით როგორც წესი იმიტომ რომ ქვეყანა გვიყვარდა საბჭოთა ტოტალიტარულ რეჟიმსაც კი არ მიეცათ ამის უფლება და იმედია ახალ ხელისუფლებასაც ამის საშუალებას არ მიეცათ და იმ ავტორიტარულ მიდგომების გამყარების საშუალებას არ მიეცათ რომელიც იგრძნობა ამ და სხვა სფეროებში მრავალი საარჩევნო დაპირება არ სრულდება მაგრამ აქ პირდაპირ დარღვევაზეა საუბარი ანუ საწინააღმდეგოს კეთებაზე არა აგრძელვაზე არამედ მშენებლობაზე რაც შეეხება სხვა ქვეყნების მაგალითების მოყვანას არაადეკვატურია ეს მაგალითები და რატო იგივე ნორვეგია იქნება ეს თუ რიგი სხვა ქვეყნები არ გამოირჩევა ისეთი ლანდშაფტური მრავალფეროვნებით მცირე ტერიტორიაზე როგორც საქართველო. საქართველო არის ერთგვარი ბუნებრივი ლაბორატორია, რომელიც გამორჩეულია ბუნებრივი, კლიმატური, ნიადაგობრივი, შესაბამისად კულტურული მრავალფეროვნებით და ძალიან პატარა ტერიტორიაზე მსოფლიოში გამორჩეული ვარ ჩვენ ამით. არის თავმოყრილი უდიდესი მრავალფეროვნება, იქნება ეს სოციალური თვალსაზრისით თუ ბუნებრივი კულტურული მემკვიდრეობის თვალსაზრისით და შესაბამისად აქ ყოველ შეიძლება რამოდენიმე კილომეტრის დაშორებაშიც კი ხვდებოდეს მრავალი სხვადასხვა სახეობის სხვადასხვა ჯიშის მცენარე, ცხოველები, ეკოსისტემები, რომელსაც ტურისტული დანიშნულებაც გააჩნია და პირველ რიგში ჩვენთვის არის ძვირფასი და კულტურული მემკვიდრეობა, რომელთაც შეიძლება ითქვას გადახუნძლულია ჩვენი ქვეყანა და წყალქვეშ გასაშვებად ნამდვილად არ გვემეტება და მიუღებელია ამის კეთება, მით უმეტეს აუცილებლობა არ არის ვიმეორებ, არსებობს სხვა საშუალებები, რომელიც არ მოითხოვს ამგვარ სხვა შეზრდას. ჩვენი მოთხოვნა იქნება, რომ ქართულმა ოცნებამ შეასრულოს საკუთარი საარჩევნო დაპირება, მოუფრთხილდეს საქართველოს და კონსტიტუციური ვალდებულება შეასრულოს, რაც გულისხმობს რუნვას ადამიანის სოფო გარემოზე, ადამიანის და ჩვენი ქვეყნის კულტურული მემკვიდრეობაზე და თითოეულ ჩვენგანზე როგორც მოქალაქეზე. და ეს არ უნდა იყიდებოდეს არანაირ ასე ვთქვათ ფინანსურ შემოსავლად და ხასუსვამ ექსპორტზეა საუბარი თურქეთში ელექტროენერგიის ძირითადად და დამოუკიდებლობაზე საუბარი ენერგეტიკულზე ამ შემთხვევაში გადამეტებულია. თუ კი ეს საჭიროებები დასაბუთებული იქნება, სხვა წყაროები, მათ შორის არსებული ჰესების რეაბილიტაცია არის შესაძლებელი, ისევე როგორც ალტერნატიული ენერგიის წყაროების გამოყენება, იქნება ეს ქარიზის ენერგია და სხვა, ასევე ინდივიდუალური სისტემების ხარდაჭერა დაწყებული ბიოგაზიდან დასრულებული ჰელიო და ქარის სისტემებით, მიკროჰესებით. საქართველოს არის სოფლიოში ერთ-ერთი მოწინავე დინარეების რაოდენობის მიხედვით 26060 დინარია საქართველოში და ნამდვილად არ გჭირს ჩვენ საიმისო არაფერი რომ ელექტროენერგიის მისაღებად სოფლიოს ავართვათ ისეთი უნიკალური მხარე და მისი მნიშვნელოვანი ნაწილი როგორც სვანეთი ან თუნდაც სხვა კუთხეები რომელიც არანაკლები ღირებულების არის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ზოგადად ჰესების ძინაამდეგი არ ვარ ჩვენ. ჩვენ ვართ დიდი ჰესების ძინაამდეგი. ამ შემთხვევაში რატომ არის გამორჩეულად მნიშვნელოვანი და პრობლემატური და ტრაგიკული შედეგების მომტანი დიდი ჰესების შენებლობა? საქმე ის არის, რომ რა თქმა უნდა, გარემოზე გავლენა ძირეხესაც გააჩნია და დიდ ჰესაც და საშუალოსაც, მაგრამ დიდი ჰესი დამატებით
გარდა იმისა, რომ მისი გავლენის მასშტაბი კლიმატური ცვლილებების რა თავარი პრობლემაა, რადგან ის ახდენს გავლენას და აუარესებს ეკოლოგიურ გარემოსვლის, ანადგურებს კულტურულ მემკვიდრეობას, ადამიანის ჯანმრთელობაზე მოქმედებს, ბუნებრივ კატასტროფებს ახშირებს და ასე შემდეგ, არის მეორე. სეისმურად ისეც აქტიურ ზონაში ცხოვრობთ. ეს ყველასთვის ცნობილია. თავად საკუთარი მასშტაბიდან გამომდინარე, ეგრეთ წოდებული დიდი ჰესები, გიგანტური ჰესები, წარმოადგენენ არა მარტო ობიექტს, ანუ მიწისძვრის შედეგად პოტენციურად ნგრევად ობიექტს, არამედ ისინი გვევლინებიან მიწისძვრის გამომწვევად, რაც არის მეცნიერულად დამტკიცებული ფაქტი. ანუ სეისმური აქტივობის მიწისძვრების მაპროვოცირებელი ფაქტორი თავად დიდი ჰესი შეიძლება იყოს. არა მარტო მიწისძვრა შეიძლება იგი დაანგრიოს, არამედ მან შეიძლება გამოიწვიოს. ეს არ არის თეორია, ეს არის დამტკიცებული ფაქტი და ნამდვილად ვფიქრობ, რომ არ ღირს ასეთი რისკებზე წასვლა იმ შემთხვევაში, როცა გვაქვს პოტენციალი მცირე ჰესების შენებლობისაც, ალტერნატიული ენერგიის წყაროების გამოყენების, არსებული ჰესების რეაბილიტაციის, რაც იძლევა გაცილებით მეტ და მრავალჯერ მეტ ელექტროენერგიას, ვიდრე ხუდონ ხესი. ეს ყოველივე ცნობილია მოქმედი ხელისუფლებისათვის, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ იმედია პროგრამას ისე მოაწერეს ხელი, რომ წაიკითხეს და რა თქმა უნდა წაიკითხეს. და აქედან გამომდინარე, მათ არ უნდა გაცვალონ არც პირად ვიწრო პარტიულ თუ პირად პოლიტიკურ ინტერესებს და არც ფინანსურ ინტერესებს, მეტყვეთეს კორუფციაზე თუ კი ეს ასეა საქართველოს და მისი უნიშნულოვანესი ზოგადსაკაცობრივი ღირებულების მემკვიდრეობა. გულისხმობ ეკლესიებს, სხვა ძეგლებს, ციხეკოშკებს, კულტურულ გარემოს, ბუნებრივ გარემოს, იმ ტყეებს, რომელიც ღირებულია როგორც ასეთი და ერთი რამ მინდა კიდე ვინც არ იცის უთხრა მას, რომ შვეიცარია და ავსტრია არის მართლაც ერთ-ერთი სამაგალითო ქვეყნები, მაგრამ იქ პირველადი, ანუ ხელთუქმნელი ბუნებრივი ეკოსისტემების, ტყის ეკოსისტემების წილი არის ძალიან მცირე, დაახლოებით 4% საშუალოდ ევროპის მასშტაბით. საქართველოში 90% აჭარბებს პირველადი, ანუ ხელთუქმნელი, არა ადამიანის მიერ გაშენებული ტყის ეკოსისტემების რაოდენობა. და ამ შემთხვევაში ამას გააჩნია არა მარტო სამეცნიერო თეორიული ინტერესი, არამედ იგივე ტურისტული ინტერესი. ჩვენ შეიძლება მსოფლიოში ვიყოთ კონკურენტუნარიანი მხოლოდ ჩვენი გამორჩეულობით, რაც გვაქვს და რაც ღმერთმა გვიბოძა, რაც ბუნებამ შექმნა და რაც ადამიანმა შექმნა, იმიტომ რომ ასეთ ბუნებაში გაჩნდა იგი. ეს არის ჩვენი ძეგლები, ჩვენი ტყეები, ჩვენი ეკოსისტემები და ჩვენი ადამიანები. და იგივე სახეობრივი მრავალფეროვნება ველური თუ შინაური მცენარეებისა და ცხოველების ფლორა ფაუნის. ამ ყოველივე შეიძლება გაფრთხილება, არა მარტო იმიტომ რომ ეს ძვირფასია როგორც ადამიანებისთვის ჩვენთვის, არამედ ამის გამოყენება, ცუდი სიტყვაა, მაგრამ გამოყენება შესაძლებელია გრძელვადიან პერსპექტივაში ტურისტული თვალსაზრისით და ტურიზმი და დიდი ჰესები ერთად რომ შეუთავსებელი იყო, ეს არის მოდა წინა ხელისუფლებას და იმედია ახალი მაინც ამას გააცნობიერებს, იმიტომ რომ თუ ტურიზმის ობიექტები ძეგლები და ბუნებრივი მემკვიდრეობა გავანადგურეთ, ჰესების სანახავად ნამდვილად არ ჩამოვლენ საქართველოში, მსოფლიოში ძალიან ბევრია. თუმცა ხას უსვამ, რომ თავარი არის ესეც მნიშვნელოვანია, მაგრამ თავარი ის, რომ ეს ისღირებულებებია, რომელიც ქმნის ერსთან. ნუ ერი საკუთარი თავის ხარაკერს იმედია არ გაიკეთებს იმის გამო, რომ 21 შემოსავალი შევიდეს ბიუჯეტში, რომელსაც საგზნობი გავლენა არ ექნება ქვეყანაზე. აქ არის კაბალური პირობებით ხელშეკრულებები დადებული კომპანიებთან და პირდაპირ იკვეთებოდა და დღესაც დარწმუნებული რომ იკვეთება წინამორბედი ხელისუფლების კორუფციული ინტერესები და სამწუხაროდ უკვე აღარ გამოვრიცხავთ, რომ ახალ ხელისუფლებასაც შეიძლება ქონდეს ამ ყოველივეში საკუთარი ინტერესი, იმიტომ რომ სრულად გაუგებარია, სრულად მიუღებელია, რატომ აი ესე კარდინალური ცვლილება, რატომ ესეთი დარღვევა და მოტყუება საკუთარი ამორჩევლების, იმიტომ რომ სხვა სიტყვები ამისთვის არ არსებობს. გარდა იმისა, მე ციტირება მინდა კიდევ ერთხელ გავაკეთო. ამ დოკუმენტში წერია და თქვენ ყველას დაგირიგდათ ის, ერთი წინადადება და ციტირებას კიდევ ერთხელ გავაკეთებ მაინც. სეისმურობის მაღალი მაჩვენებლის გათვალისწინებით დიდი ჰესებისა და ატომური ელექტროსადგურების შენებლობის აგრძალვა. აი ამაზე კატეგორიული, ამაზე კონკრეტული, რა შეიძლება ამ დოკუმენტში ეწეროს, ხომ? ეს არის დაპირება, რომელსაც დღეს სამწუხაროდ ღალატობენ და პირდაპირ არ ღურებენ. ამაზე კონკრეტულ დაპირებას მე ვერ ჩავწერდი როგორც ავტორი ამ დოკუმენტისა და მე მუშაობდი გარდა ამ დოკუმენტისა ქართულის ცნების გარემოსდაცვის ჯგუფის ხელმძღვანელი ვიყავი 27 ექსპერტთან ერთად. მათ დიდი მადლობა იმის რომ კიდევ უფრო ცელი დოკუმენტი ერთად მოამზადეთ, რომელსაც საქართველოს გარემოსდაცვითი კონცეფცია ქვია, მაგრამ სამწუხაროდ ეს ყოველივე აღმოჩნდა როგორც ჩანს ამომრჩევლის მოტყუების ბიზნეს გაკეთებული და როცა საუბარი იყო ვინმეს მიერ სპეკულირებაზე ამ თემის, არ ვიცი, საინტერესოა, ბატონი ბიძა ივანიშვილი მაშინ სპეკულირებდა ამ თემებით, როცა პირდებოდა დიდი ხესების შენებლობის აგრძელვა სამომრჩელებს, თუ ეხლა სპეკულირებს, თუ რაშია საქმე, ეს ყოველივე გაუგებარია. მაინც იმედი დავიტოვოთ, რომ საზოგადოება იბრძოლებს ამის გარეშე, ხო ხედავთ, რომ ნამდვილად არაპირებენ დაპირებების შესრულებას და ამ ბრძოლას მოყვება შედეგად ის, რომ მოქმედი ხელისუფლება გააცნობიერებს, რომ საქართველოში ადამიანებს ჯერ კიდევ შერჩათ ღირსების გნობაც და საკუთარი სამშობლოს რეალური სიყვარულიც, რომლის გამოც ნამდვილად დღეს თავის გადადება. ფაქტის ახეზე სხვანაირად არ გამოდის.
Arvits, მე რაც შემეძლო, როგორც ავტორმა ამ დოკუმენტის გავაკეთე, ფიქრობ, საკმაოდ კარგი დოკუმენტი ამას თვითონაც ამობდნენ, სანამ ესე იგი ასე თქვა ჭირდებოდათ როგორც ჩანს. დოკუმენტი არის კონკრეტულია, საკმაოდ კონკრეტული და ძალიან კონკრეტული, განსაკუთრებით ამ ნაწილში. ამაზე კატეგორიული ფრაზები აკადემიურ დოკუმენტში არ იწერება. ხანდახან ხუმრობ ხომ არა, სხვა კანდიდატის რო დამეწერა შეიძლება ცოტა უფრო სხვა ლექსიკა გამომეყენებია მეთქი. ამაზე კატეგორიული ვერ ჩაიწერებოდა დოკუმენტში ვერაფერი. ხელი მოწერილია, ეს არის დაპირება კონკრეტული, რომელსაც ეხლა სამწუხაროდ მართლა თავზე გვახევენ. როგორც სხვა რამეს ვერ ვიტყვი და აი 19 სექტემბრის განხილვა ზე მისვლა მნიშვნელოვანია, რომ აზრი დაფიქსირდეს, მაგრამ უკვე ზეწოლა და ავტორიტარული ნიშნები სხვა განცხადებებშიც იყო და ეს იყო ავტორიტარიზმის სამწუხაროდ ერთ-ერთი პირველი ნიშანი, რასაც დროზე უნდა რეაგირება საზოგადოების მხრიდან. როცა არ ელოდებიან განხილვას, არ ელოდებიან საზოგადოებისას, არ ითვალისწინებენ არც ეკლესიის, არც საზოგადოებისას და ისე მოქმედებენ, რომ ჯერ ფორმალურად განხილვაც კი არ ჩატარებულა. განხილვამდე ამგვარი განცხადებები ორმაგად მიუღებელი. დაპირების დარღვევის გარდა ესე ჩარევა პირდაპირ სახელმწიფო ორგანოების საქმიანობაში, რომლებიც დამოუკიდებლები უნდა იყვნენ, მათ შორის მინისტრის დონეზე და არა მარტო, ასევე საზოგადოების დაშინების მცდელობასაც დავარქვნენ მე გუშინდელ განცხადებას. იმიტომ რომ ეს იყო ფსიქოლოგიური ზეწოლის გარკვეული, ასე ვთქვათ, და საკმაოდ ღია მექანიზმი, ძერელე და ძალიან უხეში. ძალიან უხეში მიუღებელი ფორმით. შინაარსის გარდა ფორმაც ძალიან უხეში იყო. კიდევ ერთხელ ვამბობ, საქართველოს მრავალფეროვნება არის მთავარი ღირებულება. საქართველოს სხვადასხვა რეგიონში არის კვლევები ჩატარებული, მათ შორის ჯავახეთში, სადაც შესაძლებელია მაღალი, ასე ვთქვათ, შედეგების მიღება ქარის ენერგეტიკის განვითარების კუთხით. გარკვეული, როგორც მე ვიცი, ექსპერიმენტული პროექტების და საპილოტო პროექტების განხორციელებაზე საუბარი არის, მაგრამ არა იმ მასშტაბით, რომელზეც აქ არის საუბარი. მე ვფიქრობ, რომ თავარი და არა მარტო ვფიქრობ, მოანცემები ამის არსებობს, თავარი ალტერნატივა, ეს არის არსებული ჰესების რეაბილიტაცია, რაც გულისხმობს გაწმენდით სამუშაოებს და გადაიარაღებას და ამასთანავე თანდათანობით ინდივიდუალური სისტემების ხარდაჭერა. არა მარტო ცენტრალიზებული სახის ქარისა თუ ელექტრო თუ ჰელიოსისტემების ხარდაჭერა, არამედ ევროპაშიც, განვითარებად ქვეყნებში, მათ შორის აფრიკის კონტინენტზე, ხორციელდება მსოფლიო ბანკის საერთაშორისო ორგანიზაციების ხელისუფლების ხარდაჭერით პროგრამები, რაც გულისხმობს გრძელვადიან კრედიტების გაცემას სწორედ იმგვარი სისტემების გამოყენებაზე, რომელიც ადამიანს ოჯახის დონეზე აძლევს ენერგეტიკულ დამოუკიდებლობას. ეს არის სწორი გზა, ეს არის ძალიან დემოკრატიული გზა და სხვადასხვა ამაზეც არის საუბარი გარკვეულწილად ამ დოკუმენტში, მაგრამ ჩვენ საწინააღმდეგოს ხედავთ და აქ თუ არა შენებლობის პროცესში რაღაც ინტერესების ქონა, ფინანსური ინტერესებისა და შემდეგ ოპერირების პროცესში ამავე ინტერესების გატარება სხვა ახსნა არ არის, იმიტომ რომ არც ტარიფების შემცირებას ვიღებთ ამის ანაცვლოდ, არც დასაქმების მეტნაკლებად მნიშვნელოვან მაჩვენებელს, მხოლოდ და მხოლოდ უცხო ქვეყანაში ექსპორტირების მიზნით, რომელიც საკუთარ ქვეყანაში უფრთხილდება მდინარეებს და იქ ამ მასშტაბით არ აშენებს, თუმცა არის რა თქმა უნდა შენებლობები, ამბლოთ მისაღები არ არის, იმიტომ ჩვენ ვფიქრობ არანაკლები ინფორმაცია და არანაკლები ცოდნა გაგვაჩნია თუ რა ღირებულება გააჩნია სახელმწიფოს და მის ტერიტორიებს უხეშად ვთქვათ რა, რომელიც თავისთავად დახუნძლულია ამ მემკვიდრეობით, რასაც კულტურული და ბუნებრივი სიმდრები ქვია საქართველოს. 19-ში კიდევ ერთხელ მინდა ყველას ვთქვა, რომ 12